Okay, ჩვენ ვაგრძელებთ ვ-ზე მუშაობას და თუ კი შვილში ვნახეთ, რომ ეს არის ასე ვთქვათ ლაბიალური აპროქსიმანტი და დავწერეთ იგი W-T. მე ვიტყოდი, რომ ქართულ ენაში ვ-ების უმრავლესობა, გრაფიკული ვ-ის უმრავლესობა, ანუ დენტალაბიალური ვ-ების უმრავლესობა წარმოადგენს სინამდვილეში უფრო ხმოვნის ბუნების მქონე აპროქსიმანტებს, ანუ ნახევრად ხმოვნებს და შემოგთავაზებდით ყველგან, სადაც ეს ასევე ცალსახად, როგორც შვილში ჩანდა, დაგვეწერა W-T. თუ გავაგრძელებთ ჩვენს ვ-ს ძებნას, მაშინ ნახავთ, რომ ეს არის შემდეგ სიტყვაში ვთხოვეთ. ეს არის აი აქ ვთხოვეთ, მოусმინოთ. ვთხოვეთ. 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 აქ არის ძალიან საინტერესო მოვლენა. კერძოდ ის, რომ ვთხოვეთში პირველი ფონემის შემდეგ მოდის პირდაპირ თ. და მოიხსენებათ, თ არის ყრუ თანხმოვანი. ანუ ხო, ყრუ თანხმოვანია და ეს რეგრესიულ ზეგავლენას ახდენს, ასე ვთქვათ, დანმამსგავსებელ ზეგავლენას ახდენს ვ-ზე. ვუ მოგეხსენებათ, არის კი ვთქვით, რომ ხმოვნის თვისებები აქვს, აქედან გამომდინარე არის, რა თქმა უნდა, საკმარისად გაჟღერებული ხმის სიმების მონაწილეობა საკმარისია მასში. თუმცა რა, ეხლა დავაკვირდეთ აი ამ ზედა სტრუქტურას, სადაც ეს დაქტილურობა არის დაკარგული. ეს დაკარგვა, ასე ვთქვათ, ამ ტალღოვანი სტრუქტურის არ ქონა, მიუთითებს იმაზე, რომ ხმის სიმები მისი წარმოთქმის დროს ამ გარემოში იყვნენ ძალიან პასიურები და აქედან დაყრდნენ ისევე პასიურები, როგორც ჩანს თ-ს შემთხვევაში. და თუ კი ჩვენ კარგად მოусმენთ კიდევ ერთხელ აი ამ კლასტერს, თ-სა და ვ-ს კლასტერს, დავფიქრეთ, აბა რას უსმენთ სინამდვილეში. აქ მართლა არის ცალს, მართლა ისმის, ყოველ შემთხვევაში მე აშკარად მესმის თ-ს წინ, ასე ვთქვათ, დაყრუებული ბგერა, რომელიც არ არის, რა თქმა უნდა, აღარ გადაიწევა ხმოვნებისკენ, არამედ პირიქით თანხმოვნებისკენ. და მე ვიტყოდი, რომ აქ რაღაცნაირი არის, აქ ლაბიოდენტალურობა ვ-ში, მაგრამ ეს არ არის იმ ვ-ს, ასე ვთქვათ, ლაბიოდენტალური ვ, რომელიც მშღერი თანხმოვანი იქნებოდა, არამედ ყრუ ლაბიოდენტალურობა, რომელიც ჩემის აზრით შეგვიძლია გამოვხატოთ ფ-თი. ეს არის პრინციპში არა ვთხოვეთ, არამედ ვთხოვეთ. აი ნახეთ, ვთხოვეთ. თუ კი რამოდენიმეჯერ შეეცდებით მოусმინოთ, აი ჰოლი შიტ, ეს არის ყო ჩემი მიზანი, ამას ნახავთ, რომ ეს არის ფ. ეს არის ვთხ, ანდა ვთხ, არამედ ვთხ. უნდა ეს არის, როგორც ჩანს, მე გთხოვთ უბრალოდ დააკვირდეთ, რომ როგორ იქცევა ვ ბგერა, ეს ლაბიოდენტალური ბგერა, ყრუ თანხმოვნის მომდევნოდ ან წინსწრებად. ალბათ წინსწრებად განიცდის ქართულში საკმაოდ გავრცელებულ მიმართულებას, ასიმილაციის რეგრესულ მიმართულებას, ანუ დამსგავსებას, როცა წინსწრები ემსგავსება მომდევნოს. და ამ შემთხვევაში მე გამართლებულად მიმაჩნია ამ შემთხვევაში ფ-ს დაწერა. ესეც იქნება ძალიან ცოტა, იმიტომ რომ ეს კლასტერი საკმაოდ არ ამგონია, რომ ბევრი შეგხვდეს, მაგრამ თუ კი შეგხვდება, მე აი ამ წინადებით შემოვიდები და გთხოვთ, რომ თქვენი ყურით ნახოთ, არის თუ არა ეს სწორი დაკვირვება, რაც მე გავაკეთე. შემდეგ გვაქვს ძალიან საინტერესო შემთხვევა, როცა ჩვენ აი ეს მეორე ვთხოვეთ გვაქვს ორხმოვან შვა და ეს სტრუქტურა თქვენთვის ზევით ხედავთ აი ამ ტალღოვან სტრუქტურას, რაც ხმის სიმების მონაწილეობაზე მიუთითებს და აქაც. და ჩვენ ხედავთ ვ-ს შემთხვევაშიც პერიოდულობა, რა თქმა უნდა, ცოტა ფართია, ანუ ერთ დროის ერთ მონაკვეთში ხმის სიმების
მოძრაობა უფრო დაბალი სიხშირით გამოირჩევა, აქედან გამოდინარე ნაკლებად მჟღერია, ვიდრე მარცხნიდან მარჯვნივ მდებარე ხმოვნები, სადაც იგივე პერიოდში ხმისიმების, ასე ვთქვათ, რხევა არის გაცილებით ინტენსიური. ამიტომ მე ვფიქრობ ჩემი აზრით, რომ აქაც ლეგიტიმურია ვს დაწერა, რაც ჩემი აზრით ალბათ ქართულში შემთხვევების უმრავლესობა იქნება. მაგრამ აქ რამოდენიმეჯერ მოუსმენი ამას, აბა? ხოვეთ. აი ამ შემთხვევაში არ არის აუცილებელი, რომ ხმოვნების მარჯვნა მარცხი ხმოვნის მეზობლობამ აუცილებლად გამოიწვიოს, გააძლიეროს მისი ხმოვნური ბუნება. არ არის გამორიცხული, რომ კონტრასტისათვის, სწორედ რომ კონტრასტისათვის, V, აი ეს კლასიკური დენტალაბიალური V, არ დაკარგოს, ეს გაიძლიეროს ეს თვისება, არ გახდეს კლასიკური V, მაგრამ მოხდეს ესეთი lowered, ანუ დაწევა, მისი კლასიკური V-ს დაწევა უფრო V-სკე, ანუ თხოვეთ. ეს არის რაღაც შვაში V-სა და V-ს შორის, ანუ აპროქსიმანტსა და დენტალაბიალურ აფრიკას შორის. მაგრამ ამას შემდეგი დაკვირვება ჭირდება, მე უბრალოდ ეხა დარწმუნებული არავარ ამაში, ამიტომ ორივე V-ს რეალიზაციას აი ამ შემთხვევაში გავაკეთებდი. აი ასე როგორც შემოგთავაზეთ და ამის შემდეგ გადავალთ ბოლო ვ-ზე, რომელიც ამ წინადადებაშია და ამითი ასე ვთქვათ პირველი პერიოდისთვის დაკვირვება ვ-ზე ჩემი აზრით ჯერ საკმარისი იქნება.